ჯორი ბიჭო. იქვე იდგა რა. ბიჭო. აბა კარგი ბიჭი. მოკლედ ჩვენი ავანტიურის მეორე დღე. ნიავი არ არის. ესე წყალსაცავია. ძალიან გავჟინვალს. თუ სადმე პერსპექტიული ადგილი იყო, ყველგან დგანან თევზაები, ღამის თევით არიან, დაჭერილი არც არაფერი არ აყავთ, მაგრამ მაინც დგანან. ქონდა იმისი რომ დილას მივიდოდით ადრე და დახვდებოდა თავისუფალი ადგილი, მაგრამ არა. დავდივარ ახლა, ვეძებ. სადაც ფერმებია. იქ რა თქმა უნდა უკეთესი ადგილია, თეორიულადაც კი, მაგრამ ყველა ადგილი დაკავებული. ნაპირები ძალიან რთულია. ვერც ჩავდივართ, ვერც ამოვდივართ. მაგრამ ესეა რა. აი ესეთი ადგილია, მაქსიმალურად ახლო ვართ. ახლა ამ ფერმებთან. მაგრამ არ იღებს. დავსვი. ახლა მთავარია ამ მეებში არ შეიტანოს. აბა რა არის შემოხედე ერთი. ეს ჩვენი ჯიგარია. ჩვენი ჯიგარია, მაგრამ ახლა სად არის ამის. ნელა ჯიგარო ნელა მასალე ჯიგარო ბიჭო ნათაკამას ლაყუჩი აქ მე მგონი და ლაყუჩი აქ გამოდებული. მოდი აქ მოდი. მოდი ბადარა მოდი. აი შალას. პირველი კალმახი თურქეთის. ეგრე რა ცოტა გავერთოთ, თორე ორი დღეა ვიქნევთ და არაფერი. მეორე რაღაცა
ო, კარგია. ბიჭო. ო, შენი. ფუ. მეგონი ქვებზე გადახეხა, შობელ ზაღრმა. ქვებზე გადახეხა. მოკლედ, აქა ვართ. ძლიერი ქარია. წყალსაცავზე. გადავწყვიტეთ აქ ვითევზავოთ ქაშაპს. ქაშაპები არის ძალიან დიდი და ძალიან ბევრი. შევხედოთ. ვითევზავოთ დიდ ყვარებზე, აი ესეთებზე. დაახლოებით 7 სანტიმეტრი. პატარა საჭირა გამოვრიცხოთ. პირველი კონტაქტი. ეს პირველი. აბა. იქ რაღაც ბაწარი არის და იქ არ დავუშვათ, თორე. ბიჭო, მანდა მაინც იქ მიდის ეს ჯორი, ბიჭო. ბიჭო, რაღაც დიდია. Adua affezioni. Mandaram. Kalmახები და რაღაც ტოტებია იქა და კარგია. ესეა. სომონია და კალმახია თორე ეს არის ქაშაპს არ გავს. გარი. ახლა თქვი შენ ჩასვლა თქვი ახლა შენ. მოდი ჯიგარო. ძალიან ძლიერი თევზია. ამოწე პრასაჭმევენ, მაგრამ ძალიან ძლიერი თევზია. არის პირველი. კაი ნაკვები კი არის ცოცხლი, ლამაზია. დარას. კარგია. ვერსუსი ულტეგრა მაგრად მუშაობს ეს ტანდემი რა. Иди темо джанаба. Მოიხედეთ თან ნაკადრ работай. На камеру работает. აბა. ქაშაპია, მოიცა? მოიცა აქ ამაქვს საჩო კიდე. ნელა, იქით არ შეიყვანოს. Зеркало. Больше ты акидам, ё. დამული მაქვს. ოხსენის ტრაინიკი და. ო. არა. ოჰო, მოიცა ბიჭო ის მომეცი. საჩოკი. არა. მანდადა. ეს უფრო დიდია. არა. ოპალა.
ხელა ჯორია ბიჭო. სოდოა, წალი ხარ. რა? ეხლავე. ეხლავე თიმოჯენ. გავუშვათ ჩვენ ჯიგრები გავუშვათ. აბა. ჰოპ. და. მოდი აქ ბიჭო. აბა. წავიდა. დაგაზა. აიტა მეორეც. წავიდა მეორეც. აბა. არა. აცხა კარგისა, აი. ბიჭო. აცხა კარგია და. თან ისა მაქვს. ის გარეშე მაქვს. ბიჭო რა ხელ. მაითა ის სადა. საჩოკი. აგერ დიდი. საჩოკი. ის არა აქ ბიჭო ამას. უენოა, იო. მაიცა. ხო, მაიცა. დავაი. დაიცა. მოკლე კაი. ო, ჟივეც. ერთსამი, პარკოვი. ერთი კალმახი შეემატა ძმო. ბიჭო რა მქონდა ეს იმაზე დიდია ო 50-ზე დიდია ეს ბიჭო. ნახე რა ხელა ჯერ ვერ მოვიდა აზე ეს. კრუჩოგზე როა. სანამ აზე მოვა ჩავსვათ ეს თორე. ბლა. მოგითხარი ჯერ აზე არ არის მეტი. ბიჭო რა ხელა. ოი. ეს აზანი ხო რა ბიჭო. რა ხელა დო. ვაიმე. სადა ვართ აქ მაიცა ბიჭო. ქაშაპია კი. ზედა რა იყო? არა ბიჭო მეტი, რა სამო. ო. ინა 50 იყო და ეს გააქშენის. ხო, რა ვიცი. ეს 59, 60 რაღაც ესე. აბა დაატოლე. კანკანაზე. ვერტიკალურად, იმის ქვეშ. ვა, ნიხუიში. ძე დასვი ამაზე და ფოტოსაც გადავიხილ ამაზე. არა მაგაში. კაი, ბიჭო. საზანია ბიჭო რა. ამაიღე და. ჰა? ამა დააბიკო კანს. აბა ნახე. 60-ია კი. ჰმ? 60-ია. ო რა. აჰა, 60-ია. კი. ვინა იმის ქვეშ, დოკის ქვეშ. აჰა. გავიმება გავაკეთე. ცა. აისა.
ეს. Super fotka. Aiso.